გავარკვიოთ უახლოეს ერთი კვირის განმავლობაში რა გელოდებათ, რა ენერგიებში იქნებით ბალანსისთვის, არ დაგავწოთ ვიდეოს დალაიქება, ჩემი გვერდის გამოწერა და კომენტარში თუ და სცირეოდენი სიყვარულის და თბილი ენერგიების გაზიარება და დატოვება. რა თქმა უნდა, თქვენი სურვილის სამეფრო ისევ და ისევ ვიფიქრეთ საკუთარ თავზე, ახლა შემოკარგებოდა, ნახოთ ჯერ ზოგადი ტენდენციები, ფინანსები, კარიერა, ჯანმრთელობა, პირადი ურთიერთობა და რჩევა თქვენთვის. ზოგად ტენდენციებს რაც შეეხება უახლოეს ერთი კვირის განმავლობაში. განსდამრჩება რო აქვს თქვენ სირგლით, თითქოს ძალიან ბევრი არაკეთილ მოსურნე ადამიანი ტრიალებს. შესაძლებელია ეს უკავშირდავს როგორც საქმიან სამსახურის თემას, ასევე პირად ურთიერთობებს. ძალიან ბევრი ნეგატიური სიტუაცია არის თქვენ სირგლით. თქვენ კი ცდილობთ თავის დაცვას, მაგრამ გიჭირთ. შესაძლებელია პირადი ურთიერთობები იყოს პრობლემური ერთი კვირის განმავლობაში. აი, რას ვხედავთ თითქოს აი ვიღაცები არ ვიცი რა გადაიტანეთ, მაგრამ თითქოს თქვენ გულს ჯიჯგნიან, ან ვიღაცებმა ისეთი მძიმე ტკივილი და დარტყმა მოგაყენეს, რომ გულის ჩაკრას დაგიზიანებთ თითქოს და ემოციურად ძლიერად ძირს დაგაგდონ და გაგანადგურონ, მაგრამ თქვენ არ ნებდებით მაინც ძლიერად იცავს თავს, თუმცა ბევრი ნეგატიური ენერგიები გიჩანთ რატომღაც ამ კვირაში ზოგადად რო შევხედოთ. ეხლა ფინანსებს რაც შეეხება, ფინანსურად აქტიურები ხართ, ინიციატივიანები ხართ, წინ მიწევთ, ცდილობთ განვითარებას, ცდილობთ წინსვლას, ბევრს იბრძვით, ბევრს წვალობთ, არ ნებდებით. ფინანსებში უფრო რაღაცას ახერხებთ და საკმაოდ კვირა აქტიურია, ხარჯებიც არის, მაგრამ უფრო ხედავ რაღაცა პრობლემების მოგვარება, პრობლემების გადაჭრა, საკითხების დასრულება, შეიძლება ვალდებულებები გაქვთ, ვალები გაქვთ იმის გასტუმრებაც იყოს ამ კვირის ბოლოს, რაღაცნაირად პრობლემების გადაჭრა გიჩანთ ამ ერთი კვირის განმავლობაში. ეხლა რაც შეეხება პირად ურთიერთობებს. როგორც წერან გითხარით ზოგად გაშლაში, ზოგად ენერგიებში პირად ჩამოგდით, გარკვეული მიჯაჭვულობა, შესაძლებელია საკუთარ თავს თვითონვე აგდებთ რაღაც თვალსაზრისით ასეთ სიტუაციაში. ხართ მიჯაჭვული ადამიანზე, სიტუაციაზე, ცდილობთ ვიტყოდი, რომ ბევრი თქვენთაგანი, ვისაც ეხლა ეს გაშლა მიყურებთ, ერთი კვირის განმავლობაში თავისუფლებას და საკუთარ თავის ტყვეობიდან გამოსვლას მოახერხებთ. მაგრამ რჩება პროცენტი პირეხა ვინც მიყურებთ, ვინც დარჩება ისევე მიჯაჭვული და ტოქსიკური ურთიერთობაში, ან შეიძლება უბრალოდ ურთიერთობიდან გამოსული ხართ, მაგრამ მაინც მასზე გეფიქრებათ, მაინც ვერ ივიწყებთ ამ ყველაფერს. კვირა მაინც პოზიტიურია პირადის კუთხით, არის ნეგატიური მომენტები, აქ ზოგადი სცენარი მიჯაჭვულობის, მაგრამ აი უფრო თავისუფლების შეგრძნების, უფრო გახსნის, გათავისუფლების შეიძლება ვიღაცებმა წმენდების ჩაატარეთ, არ გამორიცხავ, რაღაცა ცოტა უფრო უკეთ შედეგები მიიღოთ დადებითი. შეიძლება ახალი ურთიერთობაც დაიწყოს თუ ვინმეს ახალი ურთიერთობის დაწყება გსურთ, არის შანსი, რომ რაღაცა აი დაბადება ახლიდან გაჩენა ურთიერთობის წარმოწყება ჩანდეს თქვენთან და იყოს. ეხლა ჯანმრთელობას რაც შეეხება. ჯანმრთელობასთან დაკავშირებით მაინც გირჩევთ რომ თავს გაუფრთხილდეთ და სიფრთხილე გამოიჩინოთ და ძალიან არ დატვირთოთ ზედმეტად თქვენი თავი და არ გატისკოთ და ნუ მიიყვანთ ზღვრამდე საკუთარ თავს და ესე ვთქვათ ნუ მიხვალთ ბოლო წვეთს ნუ გამოწურავთ თქვენ თავისას ჯანმრთელობის კუთხით თუ იღლებით შეისვენებთ. კვირა აქტიური არის, ანუ ბევრ მოძრაობას ვხედავ, ბევრ ენერგიის დახარჯვას ვხედავ, მაგრამ ჯანმრთელობასთან დაკავშირებით რატომღაც ძალიან თქვენს ირგვლივ შეიძლება ძალიან ბევრი არაკეთილი მოსურნე, აი თვალს შეიძლება იღებთ მარტივად პირდაპირ ვთქვათ, ყველაზე მარტივი საკითხი და აქედან გამომდინარე უცებ ვთქვათ გახდეთ შეუძლოთ, ან უცებ რაღაცა დაგემართოთ, ვერ იგრძნოთ თავი კარგად. იმიტომ რომ თქვენს ირგვლივ როგორც წერან გითხარით, ბევრი ნეგატიური ადამიანია, ვისაც თქვენი შურს და გწოვენ ენერგიას და თითქოს თქვენი ენერგიის გადინება ხდება ჯანმრთელობაზე. აი ესე ფიზიკურად შეიძლება რამე კონკრეტული მარტი არ შეგაწუხოთ ამ წუთას, მაგრამ ენერგიის გადინება ხდებოდეს და საერთო ჯამში რესურსების ამოწურვა. ამიტომ საერთოდ ჯანმრთელობაზე ყურადღებით იყავით, რჩევებთანაც, გადამოწმებებთანაც არ ცეხა შეიძლება ვიღაცებმა ექიმთან კონსულტაციაზე ან ვიზიტები გაქვთ და დაგეგმით და ტყუილები არ იყოს და სიმართლის გაგება არ გაგიჭირდეთ, გადაამოწმეთ 100-ჯერ, 1000-ჯერ, ყველა დეტალი გაიარეთ ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. რჩევას რაც შეეხება. ესე ვიტყოდი, რომ რაღაც მომენტში შესაძლებელია საჭიროა, რომ სიტუაცია შეაფასოთ აი ორი უკიდურესობით, კარგი ან ცუდი. მაწყობს არ მაწყობს მაგალითად, ესე მიუდგეთ სიტუაციას. აქ საშუალოს დაჭერა და შუალებულის დაჭერა და მორგება სიტუაციაზე დიდად რეკომენდებული არ არის. აი თქვათ, ეს არის სინათლის და სიცხადის შემოტანა უნდა გააკეთოთ თქვენ ცხოვრებაში ერთი კვირის განმავლობაში. მაგალითად, მე ვიცი რომ ეს არის შავი, ეს არის თეთრი. ანუ აქ შუალედი არ მჭირდება.
ნაცრისფერი არ არსებობს. აი ესე უნდა დაყოთ რაღაც მომენტში თქვენ მიმდინარე სიტუაციები და მოვლენები. მინდა არ მინდა, შეესაბამება არ შეესაბამება, ორჭოფობა, ყოფმანი გაურკვევლობები ამ კვირაში არ გამოგადგება და კიდევ ერთი, ეცადეთ რომ დატკბეთ მიღწეული შედეგები, ცხოვრებაში დარწმუნებული ვართ იქნებათ რაღაცები ბევრი კარგი გაკეთებული და იმ კარგზე კონცენტრირდით და ნეგატივზე არ ჩაიციკლოთ და არ მისცეთ უფლება არც ცუდ ადამიანებს, არც მტრებს, არც მოყვარებს, არც პირად ურთიერთობაში პარტნიორებს, საერთოდ არავის არ მისცეთ უფლება, რომ თქვენი განწყობები და თქვენი ფიქრები ნეგატივისკენ წარმართოს. პირიქით პოზიტივისკენ მიმართეთ, პოზიტიურად იაზროვნეთ. წარმატებული ბედნიერ კვირას გისურვებთ, სიყვარულით, სიხარულით, ხვავით და ბარაქით სავსეს. მადლობა ყურადღებისთვის.